ქრისტინა მარტიაშვილი. ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი. მუშაობდი მომღერლად, ვცდილობდი რომ რაღაც თანხა დამეგროვებინა და გადავსულიყავი ცალკე საცხოვრებლად. ძალიან საყვარელი სახლი მაქვს, სადაც ძალიან კომფორტულად ვხსნობ თავს. მუშაობ ბარებში, კორპორატიულ საღამოებზე. Now you say you're sorry. ოთხისკამის ეტაპის გადალახვა ყველას უნდა, რა თქმა უნდა, მათ შორის ვარ მეც. Well, you can cry me a river. მინდა რომ სხვადასხვა ჟანრში ვაჩვენო მაყურებელს ჩემი თავი და რაც შეიძლება დიდხანს ვიყო პროექტში. ქრისტინე მარტიაშვილი. That you settled down and you found the girl that you marry now. Old friend, why you so shy? Like you don't. ძალიან განსხვავებული ხმის ტემბრი აქვს. ძალიან ცუდავს თუ მეჩვენება. Hope to see my face and that you be reminded there for me. And it's over. Never mind, I'll find someone like you. I wish nothing but the best for ისეთი სახეობს ჟიურის, რომ აი ცუდად. Forget me, my man. I remember you said. არ არის ეს ქრისტინას ჟანრის სიმღერა, მაგრამ მაინც რა კარგად მღერის. რაღაც ეგრევე ეტყობა ხოლმე სახეზე, მოწონს არ მოწონს. მე ვერ ვამჩნევ ვერასდროს. მე ვამჩნევ. დიდი მადლობა ქრისტინეს და ვუსმენთ ჟიურის. რა თქმა უნდა, კატეგორია გოგოების მენტორს ლელას მოусმენთ ბოლოს. გიორგი, გთხოვთ შეაფასეთ ქრისტინე. მე არ მომეწონა. ქრისტინეს შეეძლო ეს სიმღერა ბევრად უფრო კარგად და ბევრად უფრო სწორად ემღერა. ამ შემთხვევაში მე დეტალებს ვერ შევეხები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი საქმე, მაგრამ ხასიათი, რომელიც უნდა იყოს ამ სიმღერაში, მე სრულიად ვერ დავინახე. ვფიქრობ, ზედმეტად ინერვიულა იმაზე, რამდენად სწორად იმღერებდა და შედეგად მიიღო ის, რომ სრულიად არასწორად იმღერა. გიორგი ძალიან კრიტიკული არის, ახლა მოვუსმინოთ სოფოს. კაი. არასწორად შეასრულაო გიორგიმ თქვა ახლა, მაგრამ მე არ ვიცი მისთვის რა გაგება სწორი შესრულება. ანუ კოპირება უნდა გაეკეთებინა? არა, უბრალოდ მე პირიქით ის მომეწონა, რომ თავისებურად დაინახა, არ მიბაძა ადელს და თავისი თავი დაგვანახა ამ შემთხვევაში, ამიტომ მე მომეწონა ეს გამოსვლა. უსმენთ გოგოების კატეგორიის მენტორს ლელა, შეაფასე. მართალი გითხრათ, ცოტა გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ ქრისტინე, მე შენზე ძალიან დიდი იმედებს ვამყარებდი. იმიტომ რომ მე ვიცი შენ როგორი მომღერალი ხარ. მაგრამ შეიძლება ეხლა მე ძალიან კრიტიკული ვიყო შენს მიმართ, მაგრამ არ შემე ვერ დავმალავ, იმიტომ რომ ცოტა გავბრაზდი შენზე. დღეს შენ ძალიან ცუდად იმღერე. ძალიან ცუდად. ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდი, მართალი გითხრა. მაგრამ ეს არ არის ჩემი ბრალი ნამდვილად. მე ველოდებოდი იმას, რასაც ველოდებოდი და რაც სამწუხაროდ ვერ მივიღე. ხო და ეხლა ვფიქრობ, არ ვიცი რა ვქნა. გადაწყვეტილების დროა. ლელა უნდა გვიპასუხო. ქრისტინე რჩება თუ მიდის? ამ ადამიანებმა დაამტკიცეს, რომ ისინი იმსახურებენ ამ სკამს. დაამტკიცეს თუ არა ეს ქრისტინე? გიორგი მაცადე. აი, გიორგი მაცადე. ურთულეს მდგომარეობაში ჩამოგდო ეხლა ქრისტინე. ქრისტინეს რომ ემღერა ისე, როგორც მე ვიცი, როგორც მღერის. ის აუცილებლად დაიკავებდა ამ სკამს, სამწუხაროდ ქრისტინე ტოვებს პროექტს. სამწუხაროდ ქრისტინე ტოვებს პროექტს. ძალიან გული მწყდება. ძალიან ვანერვიულე. ეს არის შემთხვევა, როცა ჩემთვის უკეთესია დამიჯერე და ზუსტად ვიცი, რომ დიდ სცენაზე გნახავ ნამდვილად. იმიტომ რომ შენ არ მოეშვები. არა. ნამდვილად არ უნდა მოეშვა. აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან. ქრისტინე მარტიაშვილი. როდის იყო მე ვასრულებდი მაგ ყველა პროექტების ცხოვრება? არა, ცხოვრება ბრუნერები. კაი, რა მოხდა? მე არ მეშლება, წავალ ზღვაზე დავისვენებ.